ჩვიდის საშუალებით ჩაატარა. Business sectoris წარმომადგენლებისთვის შეხვედრის მორიგი ციკლი ბიზნესის დიალოგი მთავრობასთან გაიმართა. Შეხვედრის ფარგლებში სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარე ბიზნესმენებს შესყიდვების სფეროში განხორციელებულ რეფორმებზე, საკანონმდებლო ცვლილებებსა და ტენდერების ჩატარების ახალ მეთოდებზე ესაუბრა. Თავის მხრივ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა შესყიდვების სფეროში არსებულ ხარვეზებზე გაამახვილეს ყურადღება. ის რომ დღეს სახელმწიფო შესყიდვების ტენდერებში ძალიან დიდი პროცენტული შემადგენლობაა იმისი, რომ უცხოური კომპანიების გამარჯვება მთავრდება ძალიან ბევრი ტენდერი და აქედან გამომდინარე უცხოეთში გაედინება საქართველოს ბიუჯეტის და დაფინანსებული ეს შესყიდვების დიდი ნაწილი არიან ძალიან ცუდი სტატისტიკა. შესაბამისად ეს აზარალებს როგორც ადგილობრივ ეკონომიკას, ისე ვთქვათ ლარის კურსსაც მოქმედებს. მეორე საკითხი არის ის, რომ თვითონ სახელმწიფო შესყიდვების თემებში მოხდეს უფრო მკვეთრი ჩამოყალიბება იმ პარამეტრების, რომელიც ძირითადად მიეკუთვნება არამარტო ფასის მაჩვენებელს, არამედ ხარისხობრივ მაჩვენებელს პროდუქციის, რომელსაც ყიდულობს ვთქვათ სახელმწიფო კომპანიები. Და კიდევ ერთი თემა არის ის, რომ მოხდეს წინასწარ ვთქვათ გარკვეული წლიური ანონსირება იმ შესყიდვების, რომელიც საშუალებას მიცემს როგორც ადგილობრივ კომპანიებს მოემზადოს იმისათვის, რომ განახორციელებს განსაკუთრებული დიდი შესყიდვები. ის სიახლები, რაც ბიზნესის მხრიდან იყო გამოთქმული, ეს თანხების დროულად გადახდა, ეხებოდა საჯარიმო სანქციებს და სხვა კონკრეტულ ტენდერებს, რომელშიც ხედავდნენ გარკვეულ რაღაცა ხარვეზებს, ჩვენ ეს აღმოფხვერით მათთან ერთად ვიმუშავეთ, მათი წინადადების საფუძველზე შევიტანეთ, როგორც კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტებში ცვლილებები ისევე განვახორციელეთ, სარეკომენდაციო მიმართებით ჩვენ შემსყიდელ ორგანიზაციებთან და დღეის მდგომარეობით მათ მიმართ აღებული ყველა ვალდებულება შესრულებული გვაქვს. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის მშენებლობის დასრულება ისევ გადაწყვეტილია.